Zrubić, antylować, udział. Nowe zamieć. Spojrzeć, kalwatowy, kurwony na pewno. Romasas, tajże, grywasa. Romasas, aus, obory, szyby, szyby, szurknali, wielda jest. Jedni kali, szyby, i syn, jaria, bunicero. Bunicero, klimanta. Kalwatowy, dobro. Rom, szyje, kiedy wina, na tajże, a czamał, cereta, ეს საკუთარ კალბატონ გოგონას ის სერვერმა შემიშვილა და ამოხოვოთ. მაგრამ აღარი ყურადღება არ იქნება. ეხლა გამიდა ესეთი განცხადება გავაკეთე ბაბალაში. მე როას ვამბო. ბენზინზეც, საწვავზე და როას ვამბო იმ მიმიწეც. რომელიც კალკულაციური გამოდება. ეს არაფერი თანხა არა. მაგრამ სიმბოლურად მე მინდა ეს თანხა გადაიხსნას გურჯეთში ერთი ან მეორე.